ცვლილებები გელოდებათ სამსახურებრივ მდგომარეობაში. არ აქვს მნიშვნელობა დასაქმებული ხართ და უსაქმებელი ხართ, სამსახურის ძიებაში ხართ, ნახოთ სამსახურებრივი სიტუაცია. ვერ განვიხილოთ ეხლანდელი ამჟამინდელი ენერგიები თქვენი საქმიანი სამსახურებრივი. სამსახურებრივ სიტუაციას რაც შეეხება ამჟამინდელს. გარკვეული წინააღმდეგობებს და სირთულეებს ხედავთ, შესაძლებელია ვინმე ან რამე ესე ხელს გიშლით და გაპაუზებთ, შესაძლებელია ეს იყოს ახლობლები, ოჯახის წევრები, ან სიტუაცია, გარე ფაქტორებიც, ვიღაცა ესე მიზანი მართლა თქოს გაფერხებთ, მაგრამ გაჩერდი ხარ რა, არ არის შენი რო ან რაღაცა შემაფერხებელი გარემოება არსებობდეს, მაგრამ აქვე მინდა გითხრათ, რომ მიუხედავად ამ შეფერხებზე, თქვენ მაინც არ ნებდებით და მაინც ცდილობთ, რომ განვითარდეთ, მაინც ცდილობთ რაღაცა დააწყოთ, რაღაც გეგმები დააწყოთ. აქ თუ დაძაბულები ხართ საქმიან და სამსახურებრივ მდგომარეობასთან დაკავშირებით, შეიძლება რაღაც მოლოდინები გაქვთ, მაგრამ თლად ისე არ წავიდეს, ან ვაიმე რამე შველება, ცოტა ესეთი მოჭიმული ენერგიებიც ამოგდით სამსახურებრივი კუთხით, მაგრამ მე აქ ხედავ, რომ ბევრ თქვენთაგანთან არის შანსი, რომ კარგად წავიდეს პროცესები. შეიძლება სამსახურებრივ ან ვიღაცა თანამშრომლებიც გიშლიან ხელს და არის კონკურენტული გარემოც, მაგრამ თქვენ ძალა და რესურსი გაქვთ, რომ ეს ყველა წინააღმდეგობა გადალახოთ. ნახოთ აბა ერთი რა გელოდებათ ახლო მომავალში, ერთ თვის განმავლობაში სამსახურებრივი კუთხით. ვადაზე. პირველ რიგში ვიტყვი, ვინც უმუშევრები ხართ, გადასაქმდებით, მაგრამ იმ დასაქმებამდე სანამ მიხვალ ძალიან ისე ხართ რა, ორომტრიალში და ნერვიულობაში და დარდებსა და გაურკვევლობაში და ფიქრებში. თუ დასაქმებული ხართ, შესაძლებელია საქმიანი კუთხით იყოს გარკვეული წინააღმდეგობა, ან გაურკვევლობები, ან დამაბნეველი ფაქტორები, ან ილუზორული სიტუაციები, რაღაცას ძალიან ნერვიულობთ, ძალიან განიცდით, მერყეობთ, ვაიმე როგორ იქნება შიშის მომენტები არის სამსახურში, ან ტყუილის მომენტები შეიძლება იყოს, ან ფარული კონკურენცია, ან ფარული ბრძოლები, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ აქ შედეგზე გასვლა გექნებათ. ყველა შემთხვევაში ხედავ, რომ გარკვეულ შედეგზე წახვალ და გარკვეული გახარება გექნებათ. შესაძლებელია ვიღაცა დაგეხმაროთ და დახმარების ხელი გაგიწოდოთ, ან მინიშნება მოგცეთ, ან გვერდში დაგირგეთ, იმიტომ რომ ვიღაცა მოვა, ვინც კომპეტენტურია, ვისაც უკვე გამოცდილება აქვს და გეტყვით, რომ მოდი რა, ესე ჯობია გააკეთო, ან ესე ჯობია რომ წაიყვანო შენი სიტუაცია და თქვენც აქტიურად განვითარდებით ამ მიმართულებით, ერთ ადგილას არ დადგებით და არ გაჩერდებით არანაირად, რაღაცა საქმეზე ხელის მოკიდება გიჩანთ. როგორც გითხარით, შეიძლება ცოტა მოსაწყენიც იყოს ვიღაცებს და ერთფეროვნება და რუტინაც იყოს სამსახურში, მაგრამ თუ უმუშევრები ხართ, დასაქმების შესაძლებლობა კარგია, თუ დასაქმებულები ხართ, შეიძლება ცოტა სამსახურში ფარული მტრობის ამბები გქონდეთ.